Специалурат президент Испис Дахснели объекта Бируставши 17 километриан Чкаруснул магистралзе самушао биджер ардац габула. Тумца из президента официалурат сазеймо витаребаши Дахсна 15 августа. Мецхрэрхма даркверум аму бирдзе дасакмебул мушеба цаарташус мэрис схвадасхва самсахурис танам шомлеби царудринес. Так и деверти детали. Руставши асеве ардасруле була ишадревани ромелиц рамдени медгистин сардандебут президент Испис. Асеве сазеймо витаребаши Дахснес. Специалурат первели пирисвис Дахснели объектаби миси визити ден ати дриши абдерт нахе чуэн сеужечи. Ехав да гугудес телетехника да чуэн да трозе чкара эффектурат гавиуалу тезгиза ძალიან магали харисис. Могугуне техникат 15 августа შემდეგ თბილისი რუსთავის საავტომობილო გზაზე არავის უნახავს. Президентის წასვლისთანავე, რომელმაც 17 კილომეტრიანი გზის მშენებლობა გახსნა, საგანგებოდ შერჩეული ადგილიდან სამშენებლო ტექნიკა გაიყვანეს. Სპეციალური ფორმები კი მუშახელმა იქვე დატოვა. მეცხრე არხის გადამღებმა ჯგუფმა სპეციალური ჩაფხუტით გზის ასაშენებლად მისული მუშა დააფიქსირა, რომელიც ქვემო ქართლის საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის უფროსი. Თბილისის საკრებულოს ყოფილი წევრისა და Национальный მოძრაობის მაჟორიტარი депутатობის კანდიდატის Николос Хачиришвили ძმა Свет Хачиришвили აღმოჩნდა. Მასთან დაკავშირებას ორი დღეა უშედეგოდ ვცდილობთ. Სამსახურის უფროსი სამუშაო საათებში ადგილზე არ იმყოფება. Ის არც მობილურ ტელეფონს პასუხობს. Идев ერთი უზუსტობა გზის მშენებლობასთან დაკავშირებით. Самушаობის შესრულებას დასაქმდება 1500 ადამიანი. Აი ამ მშენებლობაზე 2000 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნება. Საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ოფიციალური ინფორმაციით კი მშენებლობაზე 3000 ადამიანი დასაქმდება. 15 августос Руставши саганგებოდ президентისთვის კიდევ ერთი დაუსრულებელი ობიექტი გახსნეს. Мэриის წინ არსებულ მოედანზე მშენებარე თავისუფლების შადრევანი რამდენიმე საათით ჩართეს. Შადრევანიდან გადმოსულმა წყალმა კი მიმდებარე ქუჩა დატბორა. Ეს შადრევანი ჩაერთო 15 августос президентის ვიზიტთან დაკავშირებით და იმის შემდეგ, როგორც ჩვეულებრივ დღებში შადრევანი არ ირთვება, ჩვენ ვაკურდებით და მხოლოდ და მხოლოდ როგორც წესი მოედანზე გამართული სხვადასხვა ღონისძიებების დროს ირთვება. Როდის გაგრძელდება ათობით ათასი ლარის ღირებულების ეს პროექტი უცნობია. Სამშენებლო ნაგავი დღესაც იქვეყრია.